მათ არ არის პასუხისმგებლობაში მიცემული. და შევაფასოთ ფაქტი და უნდა იყოს უნდა იყოს რა გამოდება როგორც. როდესაც გილოცავთ ეთერში გასვლას, მე გამიხარდა და გულწრფელად გულწრფელად იმიტომ ამბობ, რომ იმოდრო როდესაც არერთხელ გამიგრიგებია ტელეკომპანია Iberia და მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ჭიდო თანამშრომლობდი ამ ტელეკომპანიასთან საერთაშორისო შეადგენა, ასევე ძალიან არერთხელ გამიგრიგებია რაღაც მოსაზრებების გამო და მე ბოდიშით არერთხელ მომხდია საჯაროდ იმის გამო, რომ როცა საჭირო იყო და როცა ტელეკომპანია შეერდებოდა, მე ვერ დავდექი და ვერ დავიცავი იქ ისე როგორც უნდა დამეცვა და როგორც უნდა მოქცეულიყო იმის მინიმუმ ქალაქე. თუმცა, როდესაც იქ ტყვია გავარდა და სპეციალები შევიდა და კარგად მოხდეს აქცია, რომელიც მოეწყო თბილისის მერიოტის წინ, უკვე დავადით აქცია შევერთდი და დავგმე ის მოქმედება, რასაც მაშინდელი ხელისუფლება ახორციელებდა. მე რატომ რაც მაშინ ჯერ კიდევ ვერ წარმოვიდგენდი, რომ სააკაშვილი ასე შორს შეტოპავდა და ის რაც გააკეთა ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ეს მისი ხელწერა იქნება და მაინც მეგონა ეს მისი ბრძოლა, რაც ძალიან უყვარდა ლაპარაკი ოლიგარქების წინააღმდეგ, იმ ჩარჩოჭიჭდებოდა, სულიად კაფე დაამოშტა, რომ ეს იყო მართლა ჭდებოდა, სააკაშვილის ჩარჩოში ეს იყო ბრძოლა თავისუფალი სიტყვის წინააღმდეგ და ბრძოლა ბიზნესის წინააღმდეგ, რაც მე განახორციელა თავის ცრაწლიანი მოღვაწეობის განმავლობაში. ამიტომ ისევ და ისევ მინდა მოგილოცოთ ეთერში გასვლა, წარმატებული ყოფილიყავით და კიდევ ერთხელ მინდა დაგიდასტუროთ პოტენციალს და კიდევ ერთხელ მინდა ბოდიში მოვიყავდე იმის გამო, რომ არ ვიყავი ესეთი აქტიური, როგორც ჩვეულებრივ ვარ ხოლმე, როდესაც საქმის ეთვის დავსაქმებას ეხება. მადლობა, რაც შეეხება საქმის გამოძიებას, როგორ ფიქრობთ, უნდა დაიწყოს, თუ რა ამდრომდე არ დაწყებულა, მიუხედავად ისა, რომ 11 წელი ხდება, რომ ეს არის საქმე, რომელიც აუცილებლად უნდა იქნეს გამოძიებული. იმიტომაც რომ დამნაშავებმა პასუხი აგონ, იმიტომაც რომ მომავალში მსგავსი რამე არ განმეორდეს და არ გაბედოს, არავინ არ საერთმა ხელისუფლებამ ჩვენის ჩათვლით და ნებისმიერი სხვა ხელისუფლების ჩათვლით და იმისთვისაც რომ ყველაფერს ისტორიამ ყველაფერს თავის სახელი უნდა დაარქვას და თავის სახელის დარქმევისთვის ხშირად გამოძიება არის აუცილებელი. დიდი მადლობა.